აი მაგალ ბარდოვანი სიტუაციაა ხო არაფერს არ უშვებსაც თქვენ აი ზუსტად თქვენ იმ ხალხს რომელსაც ამხელა როგორ ითამაშ ქართულ ფეხბურთში ხო ამ ოდიტის განმავლობაში ხმა არ მოგიგია გამიტო მეტი რა ამ ფეხბურთს დედა გაიგე მიყუხშებული ხარ გაიგე თქვენთვის ეროდებით რაქია თქვენთვის რაღაც ძალიან კარგად ძალიან იმას რაქია თქვენ საქმეს აკეთებ გაიგე მე რაღაც რომ მოხდება ხო უცებ გამოშდებიან ეგრე არ გამოვა ძმაო ფეხბურთო მინდვრები წაართვე სტადიონები რო წაართვეს ფეხბურთო ყველაფერი წაართვე სად იყავი რატო არ მოიგეთ ხმა ძმაო სად იმალებოდი ვერ გავიგე მე და ეხლა გამომდით აქ და ყველა ისინები ვარ გაიგე სად შადიკა მე არა არ გამიგიადო რატო დაგარქვეს მე რა ძმაო ეგ სადარია გაიგე გამოვდივართ აქ და იმას შვები რა რატო იმალებოდი შად რატო დაგარქვეს მე რა ძმაო ვისი ბრალია ვისი ბრალია ვისი ხან თავის პოლიტიკა და თქვენ რატო არ იქეთ დაფერმო ძმაო ეგ სადარია